ამ ვაჟბატონმაც გაიგო, რომ შავ პარასკევთან დაკავშირებით დიდი ფასდაკლებაა PSP-ში. ამან როგორ უნდა მაჯობოს? დიახ. გამარჯობა. გამარჯობა. შენ დათოს ბიჭი არა ხარ? კი, ვაი გენაცვალე მამან მე და მამა შენი ბაღელები ვიყავით და უცებ რო დამithმო შეგიძლია, უცებ ერთს ვეტყვი და მეჩქარება რა. კი ბატონო. მამამ მომიკითხე, გაიხარეთ გენაცვალე. გენაცვალეთ, ესვიანი კორეულები მინდა, მისშა, დერმაფარმი, მიზონი, აპიუ, ტონი, მოლი, ვილაჯი 11, თმის მოვლის ბრენდები მინდა მოკლედ. ერთი წუთი რა ქალბატონო რა. ლეპეტიტი, ფარმაცერისი, პაიო, ჰისი, რესიპი, საკვები დანამატები თუ შეიძლება რა. ერთი წუთი ქალბატონო რა. რა ხდება? თქვენ არ მითხარით ერთი რაღაც მინდაო, ეს არის ერთი რაღაც. მეჩქარება ბავშვები მყავს მანქანაში დატოვებული. მე რა ცუდი შვილი ყოლია დათოს რა, მაგას დათო არ იმსახურებდა. რა როგორ რა რატომ ანერვიულებ ეხლა? რა არის ვერ გავიგე? შენ იცი მე რამხელა ჯანმრთელობის პრობლემებით მოვედი? აი ეხლა მაცახცახებს, აი მერე სად მიდიხარ? არც დაზღვევა მაქვს არაფერი. არ აქვს ცხვენი, აღარ ერთი რაღაც მინდოდა თმის მოვლის საშუალებები. ვებრძვი შვილო ჯანმრთელობას ვებრძვი, კუჭიმი აღარა მაქვს, ადენოიდები მაქვს ცხვირში, ვერ სურთავ, ჰაერი ვერ შემდის, ქუსლები გარქოვანებული მაქვს, რა ვიცი სახსნები, პოლიპები, პადაგრა, რა გავაკეთო? დამაცადეთ, გამიშვით წინ. მეც მოვყვე ჩემ პრობლემებზე რაღაცები, 5 წლის ვიყავი მარტო დავდიოდი ბაღში 5 წლის. მერე ძლივს რაღაცა წვალები ბებია ჩემმა გამწარდა. საბერძნეთში წავედი, იქ ვიმუშავე, ვიცვალე, ვიშრომე, ჩამოვედი, ფილტვების თანთება ავიკიდე, ცალი ფილტვი დღემდე გათიშული მაქვს. მერე ცოლი ძლივს მომიყვანეს შემომტენეს ის გოგო, ის გოგო გამექცა ვიღაცას გაყვა ცოლად. იცით რამდენი პრობლემა მაქვს გადატანილი? მომზადი შვილო, მომზადი, ჩემზე გაუმედრურებული ყოველი. მოდი, უთხარი, მიდი, აბა რა გინდა, დაიცალე, მიდი. მიდი, გენაცვალე, მიდი, მიდი, დათოს ბიჭი არ იმსახურებდა ამას. გენაცვალეთ, აი პესპებ დაგვაყენა ფეხზე, ხალხო, პესპებ დაგვაყენა ფეხზე. აი ეს არის გამართლება.